გაგრძელებთ საუბარს უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გარშემო, უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით. გუშინ და გუშინ წინ გაიმართა ნატოს სამიტი, ევროკავშირის სამიტი და ასევე დიდი შვიდეულის შეხვედრა, რომელსაც დაესწრო ამერიკის პრეზიდენტი, რომელიც დღეს უკვე პოლონეთში იმყოფება და სწორედ აი ამ თემებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს სანდრო ცაგარელთან ერთად. სანდრო, მადლობა ჩვენთან ერთად ხარ. Რა არის ამერიკის პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, აი ამ ვოიაჟის დიდი მიზანი, რისი მიღწევა სურს ამერიკის პრეზიდენტს? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ უკანასკნელი მრავალი ასწლეულის განმავლობაში ეს არის მისი ამერიკის პრეზიდენტის ყველაზე ხანგრძლივი ვიზიტი ევროპის კონტინენტზე. ანუ 4 დღე დაყოფს, 2 დღე მიმდინარეობდა შეხვედრა, რომელიც ახსენდა, შემდეგი 2 დღე ის იქნება უკვე პოლონეთში, შეხვდება პრეზიდენტს და მათ შორის აპირებს მოინახულოს ის ერთ-ერთი ადგილი, სადაც უკრაინელი დევნილები გადმოდიან პოლონეთის ტერიტორიაზე. Ეს არის ყველაზე მსხვილი გამშვები პუნქტი, საიდანაც ტოლები მიდიან ევროპისკენ. მისი მთავარი გზავნილი, უკვე რომელიც გააკეთა შეხვედრის პირველი დღის ბოლოს, იყო ის, რომ ნატო არასდროს ყოფილა ისეთი შეკავშირებული ერთმანეთთან, როგორც ახლა. Და ესე იგი, მცდელობები იმისა, რომ ვთქვათ, ევროპა და ამერიკა ერთმანეთისგან განეშორებინათ, მათ შორის მითითებით რუსეთზე, ან მისი თქმით არის უკვე წარსულს ჩაბარებული და ეხა დრო არის მათი ძალები. რამდენად შეგვიძლია მისი ეს განცხადება რეალობის ამსახველად მივიღოთ? რას გულისხმობ, რომ ნატო, რა თქმა უნდა, ერთიანია იმ პოზიციაში, რომ ის ერთიანად უჭერს მხარს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, მის რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ის ერთიანია. ის ერთიანია ამასთან ერთად იმაში, რომ ვთქვათ, ის დაიცავს საკუთარ ტერიტორიას და ასე შემდეგ. მაგრამ მაგალითად ნატოს შიგნით არიან ქვეყნები, რომლებიც უკვე დღეს ამბობენ, რომ ჰაერი უნდა დავიცვათ, ცა უნდა დაიხუროს, მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნები და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადი მოთამაშეები ნატოსი, ვთქვათ, სხვანაირად უყურებენ ამ საკითხს. კი, ნამდვილად, გარკვეულწილად არის სიმართლე ამაში, იმიტომ რომ მაგალითად უკანასკნელი თვეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ამერიკამ ხელშეკრულება დადო ავსტრალიასთან, იაპონიასთან ამ ახალი ბლოკის შექმნა, ესე ვთქვათ, სამხედრო ძირითადად ჩინეთის საწინააღმდეგოდ, ეს რბილად რთულ წყენა არსებობდა, ხო, განსაკუთრებით საფრანგეთის მხრიდან, რომ ეს მათ ზურგს უკან მოხდა. Ну ახლა ეს დისონანსი აღარ იგრძნობა, თუმცა განსხვავებები არის იმაში, თუ რამდენად შორს წავლენ, თქვათ, წინააღმდეგობაში. სანქციებზე მეტნაკლებად არიან მსგავსი პოზიციები, თუმცა ნუ არის, აი მაგალითად გაზის და ნავთობის იმპორტზე განსხვავებული, განსაკუთრებით გერმანიის კანცლერსა განსხვავებული პოზიცია და ევროკავშირის შიგნით ეს ნატოში, თქვათ, ასეთი საკითხები არ განიხილება, თქვათ. ცხადია. Ану იმას გულისხმობ, რომ ეს განსხვავებები ამ წევრ ქვეყნებს შორისაც არსებობს. რაც შეეხება უშუალოდ ნატოს კუთხით, მაგალითად 4000 სამხედრო უკვე არის გაგზავნილი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და არის საუბარი და შეიძლება შედეგად აი ამ სამიტის ისიც იყოს, რომ 40000, რაც ძალიან დიდი კონტინგენტია, 40000 ახალი სამხედრო გაიგზავნოს პოლონეთში, სლოვაკეთში, რუმინეთში და ნუ გარკვეული ნაწილები ბალტიისპირეთში და ასე შემდეგ. ესე იგი, ვთქვათ, ნატოს ამ სამიტის მთავარი საკითხი გახდა შესაძლო ქიმიური ან ბიოლოგიური იარაღის გამოყენება რუსეთის მხრიდან და აი ამისგან თავი როგორ დაიცვან და ნუ ეს მათ შორის სამხედრო ინვენტარის მიწოდება უკრაინისთვის, ხო? და მათ შორის ნუ მზადყოფნა იმისთვის, რომ ასეთ შემთხვევაში მათი სამხედრო მობილობა უფრო მაღალი იყოს. კი ბატონო, მაგრამ ამასთან ერთად იყო განცხადება ბაიდენის, რომ იქნება ადეკვატური რეაქცია, ვთქვათ, ამ ტიპის იარაღის გამოყენებაზე. რას გულისხმობს, რომ ეს თუ განიხილავს ვინმე? კი, მათ შორის ეს ადგილობრივმა მედიამაც თხოვა, რომ დაიკონკრეტებინა ზუსტად რას გულისხმობდა და პასუხი ესეთი იყო, რომ ასეთი შემთხვევაში, ანუ ასეთი ქმედების შემთხვევაში პასუხი იქნება საკადრისი, ანუ მას არ დაუდასტურებია ხა, რომ ვთქვათ, გამოიყენებს თუ არა სამხედრო ძალას უშუალოდ რაღაცა რუსული ძალების წინააღმდეგ ან ასე შემდეგ. ესეთი სცენარი ყოველ შემთხვევაში საჯაროდ არ არის ცნობილი. თუმცა, ნუ საუბარია იმაზე, რომ ეს იქნება ყველა წითელი ხაზის გადაკვეთა, თუ რუსეთი ან მისი მხარდამჭერ მისი მხარდაჭერები სირიაში, როცა წითელ ხაზზე ობამა ლაპარაკობდა, როცა ქიმიური იარაღის გამოყენებაზე, რამაც შემდეგ გარკვეული თვალსაზრისით ამერიკის უშუალო ჩართულობაც გამოიწვია, ხო, კონფლიქტში. კი, პრინციპში მართალი, ხა ძალიან მრავალი ინფორმაცია ცელდება, თუმცა აი ქიმიური ბიოლოგიური იარაღის გამოყენების საფრთხე
ასე ვთქვათ, უცებ გაჩნდა უკანასკნელი დღეების განმავლობაში და ნუ გახდა რაღაცა ტოპ საკითხი, მათ შორის ამ ნატო სამიტისთვის. Ar vici, es șeleba ari, ragața politicul mizan și tonul lubața, cam as șeleba ragața informația ari romelic, nu este sagerul ari snobili. Tumca, șeleba e costrom, mati și hodri, sau NATO, spor mati și hodri, tavori sa că istorie te sigur. Rari smoludini, kide vra șeleba gake, tos NATO, ucrainist harda sagera, ta se rotcu. Tonit omrov. Pactia, misra, cakam de ganhorțel, da, gulismo, sancție, psta, se șemde, ama nargamuice, omi șecereba, se tot cot. Ma cioris, ertet, kit hoze pasuhi se zbaide, ma este cagnișna, ro, sancție, biara, risma, galitate, isromelic, și acereb, da, acolo, per sancție, supros, hoa, efecti, da, uprogzelul, din efecti, și elba condes, magram. Am tot ismo, na ceme bit, un taures, iam oționaris, omi șecereba, ho, omi sta sruleba. Rașe izleba icos instrumente. Nu, capiotic, nanat cu amiro, arab, ireps, americani, șerte, bulgete, bine, arți NATO, ro, ușul, pilda, pil, sam hedroș. Deschide ori, hedroș, ho, cam mangan me ore bulgete. Hedroș, am razat pe ispirul, și uite, rusete. Tumca, nu, ne se tocat, calke, ulma, cu ecan, ne vima, mi-i gazgadat, ori, ma gazgadat, șoidet, ma da polonet, ma da baltisc, cu ecan, ne maroc, ideu da matebit, ma gazgadat, șoidet, șem, tu ești ca urma gebari, sam hedro, inventaris gagzavna mohteba ucrainashi dasakhmareblat. Tlianobas sheileba itkves ro is sashvalebebi romelitats ikhmarebodnen, nu printsipshi mashtabshi izrdeba. Tumtsa mzgavsi strategia ise ro romelis gulisqobs nu iaragis mitsodebas da sanktsiebs. Nu amaze Zelenskis pasukhi iqo ro man tkhova ro zustad 1% ჭირდება თქვენი საჰაერო ძალების და ტანკების რო გადმომცეთო იმისთვის რომ ეს ომი შევაჩერო. თან ამ 1% რომელიც ყიდვაც მე არ შემელია იქნებ გადმოსცეს ნატომ უკრაინას. Ну რაც ხაცხადია ესე მარტივად არ არის მოხერხებული. კი ბატონო, რაც ჩვენ ამ ხნის განმავლობაში უყურებთ სწორედ აი ამ საკითხებს, თვითმფრინავების გადაცემის, ამ საჰაერო თავდაცვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მოდი ბოლოს კიდე ერთ საკითხს შევეხოთ. Am დრომდე ვიდრე მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ზოგჯერ უფრო აქტიურად, ზოგჯერ შეჩერდება ხოლმე ეს პროცესი, რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებებს გულისხმობ, დასავლური ქვეყნების მოდერაცია თითქოს არ ჩანს ამ ყველაფერში. Rame chiar are am mimartulebit, razet cheileba visa obrotrom da sauleti sheizleba chaertos rogorts moderatori an rogorts ragat monatsili am ula parakebebis garantori da ase shemdeg, imito ro garantieps am shemtkhovashi Ukraina majoris da sauletis khridanats itkhobs, kho? Sheileba tus ro eseti rame kha kapiot ar gamochenila qolos shemtkhovashi am dghe am samitze da am vizitis gamolobashi, to ertaderti formati romozets iqo nakhsenebi ro sheileba shedges ragatsa saerto shekhvedra is aris დიდი ოცეული შეხვედრა ინდონეზიაში, რომელიც რამდენიმე კვირაში იმართება და მართალია იყო საუბარი, რომ რუსეთი გაეძევებინათ აი ამ დიდი ოცეულით. თუმცა, ნუ რამდენიმე ევროპული ქვეყანამ უარი განაცხადა ამაზე, საბოლოო გადაწყვეტილება არ მიუღიათ. Ნუ მათი კონტრპასუხი ამაზე ის იყო, რომ მოდი უკრაინაც მოვიწვიოთ ამ ერთჯერადად ამ შეხვედრაზე და იქ მოხდეს ამ ორი პრეზიდენტის შეხვედრა, მათ შორის ნუ აი ამ საერთო ფორმატში და შეიძლება ყველა დაესწროს და ნუ ასე შემდეგ. Ანუ რაღაცა დიალოგის ფორმატი შეიძლება ვთქვათ საერთო იწულების ფორმატში იყოს. იდეა გაჩნდა. ესეთი არის, თუმცა რამე ესეთი კონკრეტული არხი არ ჩანს. ჯერჯერობით ხა ისევ ის ქვეყნები მეტნაკლებად, როგორც თურქეთი, ისრაელი, ჩანან როგორც მეტნაკლებად მოდერაციის ცდელობის განმახორციელებლები, მაგრამ ნუ რეალური შედეგი ჯერ ახლა ამ ხრივ არაფერი არ დადებულა. Კი ბატონო, რაც შეიძლება ყველაზე მთავარ ნაწილს, ხო, თქვა სანქციების, რომელიც ჯერჯერობით არ იქნა ევროპის მხრიდან დაწესებული, ანუ რუსულ ენერგომატარებლებზე, ხო? Ამ მიმართულებით რა სიახლე გვაქვს? Ანუ გარკვეული საუბრები, თქვა გერმანელების მხრიდან იყო გაჟღერებული, რომ მნიშვნელოვნად შემცირდება რუსული გაზის წილი მათ მიერ მოხმარებულ გაზში, ბუნებრივ აირში. Ну, როგორც ვთქვი, ამერიკამ სამხრივად გამოაცხადა, ესე იგი, ემბარგო, ხო, ამ რუსულ ნავთობზე და გაზზე. Მათ შორის დღეს დილით პოლონეთმა დაამატა ცალკეულად გააფართოვა ანუ სანქციების პაკეტი, ქვანახშირი დაამატა და სხვადასხვა ასევე წიაღისეული, რომელსაც აღარ შეისყიდის. Რაც შეეხება ყველაზე დიდი წინააღმდეგობა, ესე იგი გაზზე მითუმეტეს არის გერმანიის მხრიდან, იმიტომ რომ კანცლერმა შოლცმა განაცხადა, რომ მისი ეკონომიკა დიდწილად არის დამოკიდებული ამ გაზზე, რომელიც
Aram chod casat pobot gamoicane, baramet nu ziritat gamoicane, ba electroenergie, satar mai plata, nu industriuli simzava vrei bistuis. Nu, ștehme ba princip și este sabolor copil magram fond la idenis, anume rukovodiris prezident este pa idenis ce hodraze, iho sau bariro. Tu America șezilebs ro 50% gazardos tavisi miçodeba, anu Europa trevadi gazis miçodeba Europis mimartulebit, rats ekhla ak, sheileba aman 2 წლის პერსპექტივაში შესაძლებლობა რომ ნუ პრინციპში დამოკიდებულება, anu აღარ იყოს რუსულ გაზზე და ნავთობზე, anu რაღაცა პროცენტი ისევ იქნება რუსული გაზის, თუმცა ნუ ეს დამოკიდებულება რასაც ეძახიან, შეამციროს ან მინიმიზება მოახდინოს. Ნუ ნავთობის შედარებით უფრო მოგვარებადი საკითხი არის ევროპისთვის, იმიტომ რომ არის სხვადასხვა მომწოდებელი, რომელმაც შეიძლება გაზარდოს საკუთარი მიწოდება, თუმცა აქაც ესე მყისიერი ეფექტი არ იქნება რა, ესეც ალბათ იქნება საუკეთესო შემთხვევაში 1-2 რამდენიმე წლის პერსპექტივაში.